Business Info კლუბ სტუდიაში ბრუნდება და დღეს კიდევ ერთ სტუმარს წარმოგიდგენთ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია გახლავთ. ბატონო შოთა, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო დაძაბული რეჟიმის მიუხედავად და მობრძანდით ჩემთან გადაცემაში. თქვენ გუშინ გააკეთეთ საკმაოდ ხმაურიანი განცხადება თქვენ სამინისტროში გააკეთდა იმის შესახებ, რომ გარკვეული მასალები კახეთის რეაბილიტაციას შეეხებოდა, თუ არ ვცდები, იქ გარკვეული რეგიონის უკვე გადაეცით სამართალდამცავებს. ამ თემასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, უფრო მეტი კონკრეტიკა რო იყოს, დადგება თუ არა ამ ეტაპზე, იკვეთება თუ არა ვინმეს პასუხისმგებლობის საკითხი. მოდით ესე ვთქვათ, ახლა ჩვენ ამ სამინისტროში, მინისტრის და მოადგილეების შეცვლის შემდეგ ჩვენ გავაძლიერეთ შიდა აუდიტის დეპარტამენტი, რომელიც ესეთ იმ ფუნქციას არ ასრულებდა, რაც მას უნდა შეესრულებინა, არამედ გადართული იყო უფრო თანამშრომლობის კონტროლზე, არამედ ჩვენ დავიწყეთ ჩვენი საქმე უწყებო და ყველა იმ პროექტის დოკუმენტური შესწავლა, რომელიც ამ ბოლო პერიოდში განხორციელდა, ან ეხლა მიმდინარე პროცესში. ეს არის ძალიან დიდი მასალა და მას რა თქმა უნდა მხოლოდ ჩვენ შიდა აუდიტით ვერ მოვერევით, თუმცა ჩვენ ახდენთ პრიორიტეტებსაც დავიწყეთ რეგიონების მიხედვით და ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდება. პირველი დავიწყეთ კახეთით და იქ ჩვენ როგორც ადგილზე შევისწავლეთ თუ რა პროექტი განხორციელდა, რა არის მიმდინარეობა არსებობს, ასევე ის დოკუმენტალურად შიდა აუდიტის მეშვეობით გავდივართ როგორც იმ კონკრეტული გადარიცხვები იქნება, ასევე ხარისხთან დაკავშირებით რა დოკუმენტაცია დევს ამის დამადასტურება და ასევე ჩავდივართ ხარჯ-საღრიცხვაში. აი ყველა ამ ეტაპზე ვლინდება სხვადასხვა ტიპის დარღვევები. გუშინ დელფაკთან დაკავშირებით ეს უკვე არამიზნობრივი თანხების არამიზნობრივ ხარჯვასთან არის საქმე. სხვადასხვა ტიპის დარღვევა შეიძლება არსებობდეს. ერთ-ერთი არის, როდესაც ცხადდება ტენდერი, იქ საორიენტაციო ღირებულება, საიდან უნდა დაიწყოს ვაჭრობა, სატენდერო ასე იგი საპროექტო ორგანიზაცია შეისწავლის, რა არის გასაკეთებელი და დაახლოებით ხარჯ-საღრიცხვას წარმოადგენს. და ამ დაახლოებით ხარჯ-საღრიცხვებში იყო ძალიან დიდი სხვაობა. დაიწყო ვაჭრობა ძალიან მაღალი თანხიდან, ტენდერში დიდი კონკურენცია არ შედგა და კომპანიამ გაიმარჯვა და ის ფასები თქვათ, მასალა რო ავიღო და შემდეგ იყო ძალიან გაბერილი. ეხლა აქ იმაზე არა საუბარი, ვის რამდენი დარჩება მოგება. რა თქმა უნდა, ისინი კერძო სუბიექტები არიან და უნდა დარჩეთ მოგება, მაგრამ საპროექტო ვაჭრობა სპეციალურად ან არასპეციალურად ამას უკვე საგამომძებლო დაადგენს. დაიწყო ძალიან მაღალი თანხები და ჩვენ რო შევადარებთ მხოლოდ მასალის განწერაში 700.000-მდე სხვაობა იყო. ჩვენ ახლა გვაინტერესებს უკვე რომ ეს მოხდა შეცდომით, ეს სპეციალურად გააკეთა ვინმე, იყო ვინმე თუ არა გარიგებული, მაგრამ ამას უკვე ჩვენ საგამომძებლო ფუნქცია არ გაგვაჩნია. ჩვენ შეგვიძლია დოკუმენტები შევწოთ, ამიტომ გადავცემთ შესაბამის ორგანოებს, რომლებიც დაადგენენ, იმიტომ რომ აქ ფაქტია, რომ სახელმწიფო მიზარალა. იმიტომ რომ რეალური ღირებულებები მასალის არ იყო დაწერილი, ანუ როგორ ხდება აქ მოდი უფრო კარგად რო ახსნათ. ხდება მასალის ჩამოწერა, რა ჭირდება, მისი ღირებულებების დადგენა, შემდეგ ხდება დამატება რო იქ ზედნადები ხარჯები, მოგება და იწყება ვაჭრობა ამ თანხიდან, შემდეგ ვინც გაიმარჯვებს შეიძლება ძალიან დაბალი ფასიც დადოს. მაგრამ როდესაც აი აქ შეცდომას უშვებ თავიდან და შემდეგ უკვე ვაჭრობა ფასს ქვემოთ ნაკლებად წევს, გამოდის რომ ეს იყო ისეთი შეცდომა ან დანაშაული, არ ვიცი ხა ეს უნდა გაარკვიოს საგამომძებლო, რომელმაც აზარ არა სახელმწიფო. ხა კონკრეტული ფაქტების თქვი, თქვათ არმატურა და ასე შემდეგ, რომელიც არასდროს რო არ ყოფილა საქართველოში, ისეთი ფასები არის ჩადებული და ვაჭრობა იქიდან დაიწყო და შესაბამისად იმ კომპანიამაც მოიგო. ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით ხა ამ კომპანიის დანაშაულია. თუ მან ტენდერში ნახა დიდი თანხა და მოიგო, რატო უნდა გაეკეთებინა უფრო ნაკლებად, მაგრამ მაშინ არის საპროექტოსი. შეიძლება სხვა რამე გარიგებაც არსებობდა მათ შორის, რომელსაც ჩვენ უკვე როგორც საგამომძებლო ვერ აღვნიშნეთ. დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ, ბატონო შოთა, ძალიან ხშირად კეთდება აქცენტი იმაზე, რომ როდესაც საუბარია ამ გახმაურებულ დაჭერებზე, რომ ანგარიშსწორებას განსაკუთრებით ამას აცხადებს უმრავლესობა. და ამიტომ თქვენ ხართ ერთ-ერთი სამინისტრო, რომელიც სწავლობთ ამ დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომლებიც განხორციელდა. კახეთის რეაბილიტაციის შემდეგ, აი ამ პროგრამის შემდეგ, რომელი რეგიონი და რომელი პროექტები არის უკვე ჩვენ კახეთის სრულად არ გაგვიძლია, იმიტომ რომ გუშინ შეცდომით თქვა, რომ ჩვენ გავიარეთ რამოდენიმე ნაწილი და გავდივართ კიდე და ბევრი ძალიან საინტერესო ინფორმაცია გვაქვს, ჩვენ პასუხისმგებლობით ვეკიდებით ამ საკითხს, სანამ სრულად არ გადავამოწმებთ. იმ ინფორმაციას, რასაც ჩვენ დავდებთ, ის არის ზუსტად ის ინფორმაცია, ხო ვინ როგორ ინტერპრეტაციას გაუკეთებს, ეს რა თქმა უნდა მის საქმე. შემდეგ უკვე ვისი პასუხისმგებლობა გადადის შესაბამისი ორგანოს
კომპეტენცია ვისაც გააჩნია, მას გადავწევთ. ახლა კახეთში ჩვენ კიდე თელავს უბრუნდებით და გვაქვს კიდე რამოდენიმე, რასაც ჟურნალისტებს ჩვენ ალბათ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაწვით ამ შედეგებს. არის იქ რაღაც სხვადასხვა ისეთ ნივთებთან დაკავშირებული, რომელიც პრაქტიკულად შეიძლება 5 მაგი ფასი ეწერა და აი ამ ყველაფერს სჭირდება შესწავლა, იმიტომ რომ ხა რა ანგარიშწორება რას ნიშნავს? ჩვენ ჯერ არც ერთ სახელ და გვარს არ ვამბობთ. ეს უკვე თვითონ უნდა საგამოძიებლო გამოიძიოს ვისი დანაშაული. კიდე ერთი ფაქტი, რომელიც იგივე არა კახეთს, არამედ მიწებს შეეხებოდა და მე მგონი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ არის შემთხვევები, სადაც უნდა გაიაროს ავტობანმა და უკვე დაწყებული იყო მოკვლევა, თუმცა ბოლომდე არ იყო განსაზღვრული სად გაივლი და ანუ უკვე 90%-იანი სიზუსტით შეიძლება ცოდნოდათ სად გაივლი და მაგალითად ქობულეთის შემოვლითი გზა, იქ სახელმწიფო პირდაპირ განკარგვის, ანუ პირდაპირ მიყიდვის წესით პრეზიდენტის ხელმოწერით 7 თეთრად გაყიდა კვადრატული, რომელიც ისევე სახელმწიფომ შემდეგ იყიდა 12 ლარად. საკმაოდ საინტერესო ფაქტია. საკმაოდ საინტერესო და მიყვებით ჩვენ ამ ინფორმაციებს სხვა გზებთან დაკავშირებით როგორ იყო, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი სქემა, რომელიც სახელმწიფო ყიდის, არა ტენდერი, ანუ არა კონკურსი და შემდეგ პირდაპირ მიყიდის, შემდეგ უკვე 17,000%-ით ზვირად იყიდის ისე ამ ვიწას. გასაგებია ბატონო შოთავ, ჩვენ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტრო ითქვა უკვე ეს არის საკმაოდ დიდი და მასშტაბური სტრუქტურა და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში არა, მაგრამ ველოდებით თქვენგან ინფორმაციებს იმის შესახებ თუ რის შესახებ გახდება ცნობილი და რომ რა დარღვევებზე არის საუბარი. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით დღეს და იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. დღეს კი გადაცემა ბიზნეს ინფო დასრულებულია.